ხალხო, მოვედით. როგორ ცივა ვერ წარმოიდგენთ. ძალიან ცივა. ძალიან ცივა. ძალიან ცივა. აი წავალ ვიყიდი იმაში რა უყო. შენ ტელეფონი გამიტანე? კი, მაგიდაზე აი შენ. გამოდი გოგო აქე. მოკლედ, სანთებელა წამოვიღე სპეციალურად. ხო და სად დავდე ვერ მივაგენი ვერსად. მარი წამოვიღე მთლიანად. მოკლედ მე ხა თვალა შევიკრა ისე არ გამოვა. ილად ბიჭო და რას ეძებ, რაზე დადიხარ შენ წინ და უკან? მიხურე ტუალეტის კარი. აქ ცივა ძალიან. გაწია და ივლის წინ და უკან. არ ჩავდები ისა. და მიდი იქ ხო არ ჩავდე, ნახე რაზე ჩავდები იქ. კიდევ კაი სამფეხა მაინც წამოვიღე. სადღაც ჩავდე და ვერ ვაგნებ. აი ასე. შპილკებიც კი წამოვიღე. ეს სადაც ქუდი. ჩაიები ამით წამოვიღე, მერე სადმე ჩავდებ ეს პური. ეს გეგას წამოვიღე ის ხილიანები. და ეს ჩემი ზინას გამოგზავნილი ყავა წამოვიღე ნაგოქიანი, რომ მას დააკლებ აქ. კარგი, ეს ცელოფნები უნდა შემინახო. აქვავი არის კი ერთი. ხო და მოკლედ ძალიან კარგია. ანუ სისუფთავე არის ხალხო. ესენი აქ დევს, მაგრამ მერე გავიტან გარეთ და გახსენი. აი ეს ის ოთახია. ხო, ეს მაცვია, იმიტომ რომ ცივა აქ. გამოდით მანდედან. დროზე ორივე და-ძმა, გამოდით. ფიქრობ თოვლი. გეგა ხო მოგეცი ჟაკეტი? აბიჭო ჩაიცვი. დედა. ეს ჩემი საწოლი. მოდი. მოიცა მე ვაჩვენებ ჩემს საწოლს ჯერ. აი, აჩვენე. აი, ეს არის ჩემი საწოლი და ეს ჩემი მამიკოსი და ეს რიკოს შენი და გეგასია? ჩემი გეგა და ადასი. ხო. ჩემი და გეგასია, დედასი, ან გოდესი. მე იქ უწვევი. ძვირფასებო ხალხო. სად ხო არ ჩავდე? ეს არის აი ეს სუფეხსაცმელები. ეს ჩემი არის. მას აქეთ წამოვიღებ. აქ. ეს ჩემი არის. შევალაგებ მერე. მეც ერთი ქვაბი წამოვიღე მარტო პატარა. ეს ჯერადი თევშები და ჭიქები იყიდა მუხა. ჭიქები წამოვიღე ჩაისთვის, ყავისთვის. და იცათ ეხლა უყურება გავაკეთოთ, იცი? აი ეს წამოვიღე. და ესე დავამაგრე. ამის გახსნამდე. წესიერად? It's super strong. არ გახსნა. გეგა გახსნა. ისე მე ჩავადე გაზის სანთებელა. არა. ჩემი სათამაშოებია. რა არია და? აი ეს. აი კი რა უნდა გამწრიე ხალხო. ეს წყალი არის. წყალი არის. ეს დასია. ვეიდა? დედა. ისინი არ შეიძლება კბილის ჩოთქი და ისინია დე. ეხა. ლა. ეს გაყინული ლოდიო. მოკლედ ერთს ისე დავდებ. დამდებს. აი ამ ბევრს. ხედ სუსავსეა. აი ამას გავყინავ ისე. ნაცივარი ჩართულია. რძე. ეს ტაფისთვის სამსახური. კიდევ აი ამდენი რძე. მეტი არ წამოვიღე სპეციალურად, იმიტომ რომ რა ვიცი, ესენი ხან ჭამენ ფაფას, ხან არა და მაგიტო. ხო. მოკლედ. ჩავაწვინოთ. ესეც. არა, ამდენი გავუყინავ და ეს პატარა და ეს. ასე იყოს. აი. ეხა. ეს კრემი წამოვიღე ბავშვების. ესენი წამოვიღე. არ გეტკინა? არა. ეს ჩემს. And then yours, mommy. And then yours, that's daddy's. ეხა. They're gone. And we see her. მე ეს დაფება. აგა ფუჭო ბიჭო, გოგო. ოქროს პარაზიტის ბიჭი. ჰა. ამას აფაშა. ერთიც არის? ორი ერთმანეთს. ადა. And yours? Yeah. რომელი Oh, your ანთებს? brusher. რომელი ანთებს არ მახსოვს? ცივა. Ada, it's there. Look, your glasses. ეხა ცოტა გავწიოთ ეს მაგიდან რომ მაცივართან მივიდე. გაზებილია. აქ კარგი სკამებია ეს. აყანყარებს. მე გადახურული გავუკეთებია რა. რა? მეგონა? აა, საქანელაზე? არა. ო, საქანელა რო იყო. ო, კაია. ადა გაჩერდი. აი ახლა ხო, კაი, მომედა ყველები მომაწოდე რომ ჩავდო იქ. სუნგუმი და ჩინკი. ნა, ნუ დადიხარ იმით, ბასანაჩქები ამოიღე. ეს ერთი წამოვიღე. ეხლა რა მინდა იცი აქ თეფშები, რომ იქ წვეთები არ დაესხას. თეფშზე დავდოთ. აა, რას? ყველანი დავწვევით აი. სადაც და იმას შენ დაიძრა. ის გითხარი შენ და გოდე მეთქი, იმიტომ რომ გოდეს არ შესცივდეს. არ შესცივდება რო დაიხარებს. ეს ჩემი საწოლია. აი, იყოს მამა. მაგარია საწოლი. ეს სამ სულგუნში ხალხო 74 თუ რაღაც. რამდენი? 74 თუ რაღაც, არ ვიცი. რამდენი კილოა? 4 და 700-მდე. 4 7 5 მამის ალკოჰოლი თბილია. მამიკო, შენი ეს ალკოჰოლია? აი ჩვენ დღეს ვინც აღაკეთებ და ვისვენოთ. ნუ დავიცოთ თორე იქ წავალ ძინქო. სად? აგერაც გავხსნიათ მარტების საცხოვრებელ ყველაფერს. აა. ან სესილის პასიარებ ყველაფერს. ამასაც არ გავხსნი. ეს წეთავს. თუ ყინულებია. ის ყველი იქ ივარგებს? სად? იქ. ქვემო. რომელი? სულ გონი გავყინოთ ისე? ჩავდებ ერთ ორს ზემოთ, რა ვიცი. მაქსიმუმზე დავაყენე და არ უნდა. You suck, guys! ერთსაც შევდებ კი ზემოთ და მერე გამოვიღებ. ჯობია. აი ეს. ახ ესეც ისაა. აქ შევდებ ამასაც. სო. ეხა ცომი ხალხო. ეს ერთი ცომი უკვე ხვება. ერთს იქეთ საყინულეში ჩავტენოთ. აი ესე. გამეყინა ხელი. ესეთი ერთი აქ გავაფუჭე შაშან ხო გახსოვთ? სო, კაი. ეს აქ მაცივარი მოვისტუმრეთ. ამას ისე დავდებ. ეს ამაზე რომ მოვალდათ რა იქნება? რა? იქნება რა? ეს გასაგები. ეხლა მაცივარში გვაქვს რამე ჩასადემელი, არ მგონია. რო გავალთ მაინც ხო უნდა ჩავკედოთ აქაურობა. ხო. მაგერ იქნება და ვცდე. ცხელი საით იყო იქეთ? არ მახსოვს. არ არის, არ მოდის. უნდა დააცადო. დააცადე. მიდი, მაგრამ იქ ტანსაცმელები უნდა დავალაგო ჯერ. შენ ის მოგაქვს? არა. დავავიწყდა. მიდი, მახსოვდა რაღაცა და ეგ. რა ლამაზია. შეიდავი. არა, მაინც რო ვერ ვიხსენებ იმას და სად წავიდე? ისინი წამოვიღე დიდები ჩაისთვის. აქ მინუთ კაცდებს. ძალიან სუფთა დაამართვა ყველაფერი. ძალიან სადრო წინაზე რომ მივედით იქ სხვაგან და სად ეხა აქ. ძალიან სუფთად არის ყველაფერი. ეს ისე რა? ძალიან. მართლა. როგორიც დავტოვე ისეთი დაგახვედრე. ნო, მაგრამ მაინც ეხა იმას ხო ვერ დაახვედრებ ადამიანს, რო ვერ ოდები. ანუ როცა აქირავე, მაინც სულ მე მგონი წესრიგში უნდა გქონდეს. გარეთ გავა. ხო და ეს კარგია. ერთი წუთი გარეთ გავა. თაღზე გასვია? კი. ბოტასები ჩაითვიდე, ახლით არ გახვიდე და შარვალი ჩაიცვი, ახალი გაიძვე ბოტასები, ხო წამოგიხე ძველი. რითი ჩავიდე მაშინ? რითი? ძველი ფეხსაცმელი ამოიღე და რიგო ხო წამოგიღე. რომელი ძველი? ეგ ფეხსაცმელებში დევს. შავი ლურჯი? გავხებ თორე ამის ნერვი ვინ მომცა მე. საფეთქს ჩავდებ. Hey, Marco! ეჯერ არ ვითევშე. იყო საქანა ეს ჭიქები რა ადგილოდა ამდენივე. ეიკო სადაა? სადაა? მოდე არ ცალია? ხო ხედავ რომ არ ცალია, იყავი შიგნით ეხა ერთ წამს. არა. დედამისის გარეშე ვერ იცვლიან და სად წავა? მიყურებს მე ეხლა. სადაა ფეხსაცმელები? იქ სადღაც დაალაგა დედიკო. ხო იცი, სადაც არის, მაგრამ ვერ მიდის იქამდე. შიგნით. ხო, იქ არის ალბათ. წიწიბულა, ერთი გახსნილი, ორი გახსნილი, ბრინჯი. ბრინჯი ყიდი მერე აქ. აი. ვიყიდი. ბრინჯის. წიწიბულას არ ჩავდებ. რო არ დაიყაროს. ამასაც. ესე იგი დასამბობ პაგოდა. ესე დამტირები სად ჩადე ყველას? არ მახსოვს. მე ხო იცი, ოღონდ ადგილი მოუძებნო და ვდე თავიდან. ერიკა. ხო. ეს რასაც ხედავთ, სულ ყველა წამლებია. დედა. ო, всё. ორშაბათიდან გამოდის ამინდი. მოკლედ ხალხო, წავედი მე და რო დავლაგდები მოვალ, თორე ესენი არ მომასწველებენ და აბა დროებით მომავალ ვიდეო. მოკლედ გავდივარ ძირფასებო მაღაზიაში. მოხრანი მეუდება თბილად ჩაიცვი, მაგრამ არ ცივა ხალხო და გაბუტული და გაბუზღული მიდის. განიერი შარვალი მაცვია. მერე დაგენახებით. დავკერგავ. შეკეთებული. აქეთ დედი. დე, წამოდით. ო, ხო და. წამოდე. მიდი მამას მოგიდე ხელი. მიდი. მე მინდა დედიკოსთან. გინდა რა? კიანა ჩაქსვი, კარგი დე? კი. წითელს დააჭირე? კი. იღებს? კი. კაი. აი ბიჭო. არ დავჭირე ამას. გადაიღე? არა. ეხა დააჭირე ბიჭო? არა. ფორა გავიდით მაღაზიაში ძვირფასებო. ტილო არ მქონდა ერთი ცალი. ვიყიდე ლარნახევრად. ბურბუშელა ლარნახევარი. ეს დიდი პაჭკა არის და 3 ლარი. წყალი მინდოდა და წყალი დამავიწყდა და დომესტოსი ვიყიდე საპირფარეშო ის თეთრი დომესტოსი შემხვდა. მოკლედ წვიმს გარეთ და მომეტა მეც ცელოფენს ვაგროვებ ნაგვისთვის. მოდი ბიჭო ჭამე კიდე აი. ვინ? ყოლე. გოდი ადექი და დაგილაგე ბლოგინს დე. კაი მოკლედ წავედი ახლა მე და მე დრო და დრო გადავიღებ. ხო. ორზე აქ დავდი. სუნი არ არის კაი, მაგრამ კაი. ორზე აქ დავდი შელე და გუკაც ვიყიდე სახეხი მომქონდა. ძალიან ტკბილია და ჩემი ლოგინი დავალაგე. ჩემი ადასი და გეგასი. ეხა ეს და ეს უნდა დავალაგო თეთრეულები. წამოვიღე ერთი ეს და მეორე კიდე ის. აქ ეხა ეს აქ რაღაც ლაქასავით იყო და მოვრეცხე უცებ და მაგიტომ მიკიდია. ფენით ვაშრობდი, მაგრამ ვერ იმავს ფენი. დავალაგე ესენი. აქაც ფეხსაცმელები, აქ სუმკით რაღაცა და ზემოთ ეს პარფიუმერია, ფენი, სუმკები, რაც დავაცარიელე, ეგენი არის. არა ირევა აწი, მაინც მე უნდა გამოუტანო, ამათ ისე არ მივლენ ესენი. იმაზე რა ქვია და მუხა ეს ასე მიგიდევს. შენი საბუთები თორე. ანუ. აქ ადიალა არის? ის არ ყოფილა. იქ. ბიბი? სქელი ადიალა გადასაფარებელი არ არის, მე მგონი საბანი? მიდი აბა გადახადე. გადახადე. არ ვინ წერა? შენ. გოდე, შენ საწევი. არა. გოდე აქ უფრო ისა ის სუფთა აქეთ. აქ. აი ეს. მეტიკო მიგ დაწექიო. იქ დაწექი, იქ არ არის, ნახე ადიალა არის მარტო და აქ საბანი გაქვს. კი, აქ საბანია, ლეიბი ბალიში. გოდე ძი ძალიან ხო გეყოფა ეხა. კარგი. მოკლედ, მე ეს ასე არ შემილია ხალხონო. ასე უნდა დავიმაგრო. და შევუდექი ეხა, დავულაგებ და მოყვა მერე. კარგი, ნუ ყვირი. ეს. ხო. გეყოფა. კი. აი, ოთხი კაკა მიდევს გეჭამა. რაღაცა ჩამოვლენია. ო, გეხეწები უცხარი ჩუმად. ჩუმად, გე. ჩაის დავაკეთებ მე. საჩოვარი. ესე მორჩება ჩვენი პირველი დღე უკვე აქ. მეთუნდა უნდა მეიქოვსი. ერთი. შევიდა. ყავა არ დამილევია დღეს. და ის ჩავთავ და მერე დავლიოთ ერთად. თქვენ თუ გინდათ ჩაი, ან მეც ჩაი, მოკლედ არ ვიცი. და მე დავლიოთ ერთად. აი. გოცნები და რაღაცეებია. მეტი ნათალი და რამე არ მაქვს. დღეს არაფერი არ გამიკეთებია. აი. რა გინდა? კაი, რა გინდა? სუნელი. რა გინდა? რა ვიცი. ხო არ გინდა. რა გინდა? სუნელი არ სანონი რა გამომირთა. რაც ექნება იმას შევჭამთ. ამასაც ეხა იმათ ჩათვლიან. არავისგან არაფერს არ ვითხოვთ ხალხო. იმას 50 ყემალს შევჭამთ თუ დამჭირდა. იმაგი მოგა? და გვიჭამია და არავისზე არ მithოვია არაფერი, ოჯახის წევრზეც კი. არა კაცო. მაგალითი მოვიყვანე. შეიძლება რა იცით? ის რა უჭირს, არაფერი არ იცი. მართალი თქვა ნინო ბერიაშვილმა დამიწერა მე მგონი. ეს არის ძალიან დიდი ძვირფასებო. მაგიტომ ვყრი 4 კოვს. ეს არის პატარა კოვზი, აი სულ პატარა. ამაში 3-ს ვყრი. და მოკლედ. აუ რა მიმხარი მე. ის ნაცისფერი ადიალა მქონდა მოსაღები. რა გინდა? დორამე. აი ადვილი ვნახე თუ მე შევაკეთე. აი, გახსნილი მომქონდა ტყუილი. ტყუილები მოქონდა? კი, გავაფუჭებდი ტყუილად და დანარჩენი რაც მქონდა ლელას მივეცი. ეს გაზმადილი ხო რაღაცა ვიყიდი. მე არ ვიცოდი არ თუ იქნებოდა მაგიტო იმას ვქენი. როდის არის გოფურია? ომარა მაინც შემეშინდა კაცს. აგერ შორის არის, ლავაშის არის. ომარა ეხა იყოს. ის მე ყველთან წავა. ხო. მოკლედ. არაქს გამოვიტან. და ყველინოსაც. დავჭრათ ერთი რომელიმე. ეს ჩაიდანი ძალიან მომწონს. ძალიან მომწონს ეს ჩაიდანი. აი თუ ვიყიდი ესეც ვეღიდი. კი. მე მოვედით თუ არა ეგრევე დაურეკე. დედაჩემზე არ დამირეკე და დედაშენს დაურეკე. მართლა, ჩვევად მაქვს. სულ ვურეკავ. სულ. რო დავიწყებ მე და ჩემი დედამთილის საუბარს, ალბათ 1 საათზე მეტი გოდეყირის ხოლმე და დედიკო როდის დაამთავრებს საუბარს. შენი ადგილი არ არისო აქო, მე მითხრა. ჩაიდანმა. ნახე. ცოტა კი არის, მაგრამ ეს აწი არ მინდა. ახალს მოვარდო. ეხლა თქვენ პირველი და ჭიქა სადაა? ჭიქა ქვემოთ არის, მე 4 წამოვიღე. მონაცვლეობით დავლევთ. ახლა ჩემ დავრები შეიძლება დავწვევი იქით. ასე იქ რა საქმე გაქვს? ხო გითხარი მე შენ მუხანი ზეუბნები, მუხანი ეხლა აქ რო ვართ, ისე დაისვენე მეთქი რომ მომავალ წლამდე გეყოს ყოველ დილით 6 საათზე დგებოდეს ხო და ისედაც დგებიან, მაგრამ სიხარულით რო დგებოდეს. ჩემი სახლის არის ეგ. ჩემს ახლეძახი მაგ ბინას ხალხი. აბა რა ვთქვა. ახაც იყო ის საჟიგავდა, მაგრამ ისეთი ფასია, რომ ლამის გამადებიდულია. რა რა ერთგან არ მოეწონა მუხას ფასები და სხვა მაღაზიაში რო წავედით. ამის ხედავდნენ და მოკლედ. მაგრამ კარგი ფასები აქვს, როგორც ამიკო დეიდასთან არის ფასები, მსგავსი ფასები აქვს ეხლა აქ ერთ ქალბატონს. ასე რომ არ არის ცუდი ფასები, ადამიანი გაწვდება. დანებიც წამოვიღე, მაკრატელიც წამოვიღე ლობიანისთვის, ხაჭაპურისთვის. ცომი გავღება ხვალისთვის და ხვალ გამოვუცხობ ბავშვებს ზოგს ლობიანს. ისე გავაკეთებ, რომ გადავანაწილო, რო ეყოთ, სანამ აქ ვართ. თამთა მისულა ბინაში. სამზარეულოში როგორც მეეჭებოდა, წყალი ყოფილა მოშვებული. ხო და გადავკეტეო და წამოვედიო. ვერ ვიმახსოვრებ. ვერ ვიმახსოვრებ ხალხნო, ვერც მე, ვერც მუხრანი, ხო და მაგიტომაც არის რომ ესე ვჭი. შუმა. მოკლედ, ორი ლოგინით ვისარგებლებთ. ამ პატარით არა. აი, ყველს დაგიჭერ. ამათ ცხელი მაინც არ უყვარს. ჩემი დანა როგორ დამალ. ეხა შენ დასცხე. რა ვიცი, დანა და შამპურები იქნებ. შამპური არა, შამპური. ჯუმა. გოდეცი, შენ ხო დაწექი და ქალბატონო ადა. შენც ხო დაწექი. ხო და გააგრძელე ეხა ძილი. ჩემი ტელეფონი გამორდო მეგონა და რა ეტაგა მეთქი გავყურებდი ეხა. შენ სახლში Facebook-ი გაქვს? მარტო ჭიქები მეგნება ამოსწარეცხი. გასინჯე შენ ეს წელი? არც ერთი არ გამისინჯია, გასინჯე კი არა ის. ბიჭო გაყინული იყო და ცივი იქნება, რა იქნება? მხოლოდ ვუსვენე. იგივე სუნია, იმას რაც უნდა? ეხა ამაზე უნდა დავშავ, თბილია. აგერ. ბალიში მაშინ გადმოამბრო ისეთი იყო არ დასვა რომ ბალიში თავი უნდა გედოს. იმაზე რომ დაჯდები გაათბობ ტრაგით. აუ, იმას არ მინდა რომ დაიმჩნიეს ეს. თბილს მოგცემს მამიკო. ნუ წაი ბალიში. თუ მეტი მოუნდებათ, მეც მოუჭრი. მაგრამ რაღაც არ მგონია. ეს მომდებელას გაუშვი სახლს. ეს შემიჭირს. ჯაი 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 ჯაი. ჰაიდე. რა წყალსაც კი რაღაცნაირი სუნი აქვს. ნუ. არ ვიცი. რაღაცნაირი სუნი აქვს. ეს რომელი პურია? ჩვენი, სენაგის. ის პური მომეწონა. მე ზრაიძე. ჯაი ჯაი. შენ არა მამა. მოდი ბიჭო. მართალი ეგონა. გეგა მოდი და შენთვისაც არის და ადასთვისაც. ყველა დავყარო? ანა. დაიდე მამა. არ დაყარო და პარკში იყოს. ფიში. გეგა და არც კარგი არ უნდა იყოს. წესით კიდე ერთი ორი. ეს შავი რა არის? არაფერი მა. დამწყარია? აი ასე უყურე მოაძრე. მიმწვარია, მეტი არაფერი, რა ვიცი. მე მამიკო ფიში მინდა. მოკლედ ძვირფასებო მოხალთ ერთმა. მე გაიკეთებ ჩემთვის. ხო და მოკლედ 4 კილომეტრი ყოფილა როგორ არის წაყვანა? ყოფილა ბევრი. თუ რაღაცა გინდა გილას იქნება ადრე ადგომა, საღამოს ადრე დაწოლა. ეხა შეჭამენ თუ არა ეს გეგოდე მაინც იწვა ადაც. რამდენი ჩავყარე? არ მახსოვს. ადამ არ ჭამა არაფერი. არა, ეს ზე გავღვება და მერე ფაფას გავმზადებ. ხო, მე ლობიანებსაც გამოვაცხ. იქაც ბევრი არ უჭამია. თქვენ ხედავთ რომ მე მაცივარზე დიდი ვარ. ეს ჩემმა მამა რომ აჩუქა, ის შარვალია, ფართოა. განიერი. უხანეს ჩემს ტანზე, რა ვიცი, დიდად არ მოწესვა, მე მომეწონა. ცოტა რო გავხდები, უფრო მომიხდება. თუ ოდესმე გავხდი. კი. აუ, მეტი არაფერი არ მინდა. აგერ მიდიგო კიდე. და რა არის ეს პური რო აქებენ ასეც ესენი? ბურგის სუნი აქვს. ნუ რა გემრიელია დე? ხო. გეგა როგორ ჭამს განახათ. ყოჩახდე. შენ მაგარი ბიჭი ხარ დედი. ყოჩახდე გაზგულა. აგერდებს კიდე. ეს მამა ყავდა დავაი. გილას ადრე. წავიდე ახლა მე. მეგიტურთავთ ამ ვიდეოს და მე შეიძლება ლაივი ჩართო, ამათ რო დავაძინებ შეიძლება ჩართო. გამარჯობა. დროებითა და ვიღნიერ და ვიღ ღამეს გისურვებ. და დაგეძიება. გამარჯობა. გამარჯობა. არა.